მე გავაგრძელე, მე ცურავდი და ძალიან ხშირად, ანუ ჩემი რეჟიმი იყო დილას 6-ზე მიდიოდი ვარჯიშზე და ვარჯიშობდი პირდაპირ სკოლაში, სკოლიდან მეორე პირდაპირ მეორე ვარჯიშზე. ამიტომ ცოტა რთული რეჟიმი მქონდა და ძირითადად სახში მყავდა მასწავლებლები და განათლება მაქედან აქვს ესე მიღებული. მსახიობი ალბათ. რაღაცა ისეთი არის რა. მომწონს რა ძალიან ბევრ ფილმს უყურებ ხოლმე ესე და მომწონს რამდენიმე მსახიობი, თამაში, რაღაც ჟანრი. ანუ ალბათ მქნებოდი მოცურავის გარდა მსახიობი. სიამოვნებით. ან პოლიტიკოსი. საკუთარ თავში მომწონს არ ვიტყუები და მე ვერ ვიტან საერთოდ ტყუილს და ამიტომ ძირითადად ვცდილობ რომ სულ ვილაპარაკო სიმართლე და ურთიერთობაში მეგობრებთან ოჯახში და ასე შემდეგ ვცდილობ რომ ვიყო მართალი სულ. სპორტის სახეობა ცურვა არის ჩემი ცხოვრება, დავიწყე დაბადებიდან წყალთან მაქვს შეხება, მეტად რომ დავიბადე კვიპროსში, კუნძულზე, სადაც ზღვა არის ირგვლივ და ამიტომ მაქედანვე აი წყლის შიში არაზუს არ მქონია, ამიტომ მიყვარდა სულ წყალი და 6 წლიდან უკვე შევედი ცურვაზე. და აი ცურავ დღემდე მოყვები ცურვას და არის ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი, რომლის გარეშეც ცხოვრება ნამდვილად არ შემიძლია. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდა ნივთი რომ მქონოდა, აი რაღაცა ის ტელეპორტაციის რა, ხა პატარა რო ვიყავი, ეგეთი იდეები მაწუხებდა რა, აი რაღაც გავქრე და სადაც პარიზში გავჩდე და რაღაც ეგეთი რაღაცეები მაგრამ და ესე არ ვიცი რა, ნივთები ბევრი ისეთი მქონდა რა, ნივთი მაგრამ ერთ-ერთი ეგ გამახსენდა ეხა უბრალოდ რა. ჰობი ეხა ესე ერთი ჰობი არ მაქვს, ანუ ეხა ცურვა არის ჩემი ჰობიც, ჩემი სამსახურიც, ჩემი ცხოვრებაც და ჩემი ყველაფერი რა, ესე რა, ცურვის გარდა უბრალოდ რასაც ვაკეთებ ხოლმე ამ ბოლო დროს დავიწყე ძალიან ბევრი ეს ამერიკული და ინგლისური სერიალების ყურება, ანუ თავისუფალ დროს ძალიან ხშირად უყურებ რაღაც სერიალებს. მეგობრებთან ერთად დავდივარ აქეთ-იქით, ვერთობი. ოჯახთან ერთად ვატარებ დროს, ანუ ჩემთვის ჰობი არის ეგ რა. არ მოვიტყვები. ანუ ისეთ ტყუილს არ ვიტყვი არასდროს, რომ ვიღაცას რამე ზიანი მივაყენო. ნანობ ალბათ იმას ბავშვობაში რაღაცა წვრილმანებს, რაც უნდა გამეკეთებინა ჩემი მშობლების რან გამომდინარე რომ მეუბნებოდნენ და მე ბავშვურად რომ რაღაცა არ მჯეროდა რაღაც რაღაცას, ვიბრალოდ უფრო სწორად წავიყვანდი ჩემ ცხოვრებას, თუმცა ესე სინანულით ესე განსაკუთრებულად არაფერს არ ვნანობ. ანუ სიყვარულს ჩემი სიტყვებით არ ვიცი როგორ ახსნით, მაგრამ ჩემთვის და ალბათ ყველასთვის სიყვარული ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი გრძნობა არის, რომელიც ძალიან მაგრა ხდები დამოკიდებული ამ ყველაფერზე, იმ ადამიანზე, ვინც გიყვარს, შენი ოჯახის წევრი იქნება, შეყვარებული ცოლი, მეგობარი თუ ასე. და რა ყველაზე ჩემი აზრით ყველაზე ძლიერი არის, ყველაზე ძლიერი გრძნობა არის სიყვარული, რომელიც შეიძლება ადამიანმა იგრძნოს. პირველი კაცნა ესე არ მახსოვს, ოდის იყო, მაგრამ ალბათ კაი იყო. ყველაზე ბედნიერი ვიყავი აი ლონდონის ოლიმპიადის ლიცენზია რო შევასრულე და ოლიმპიადაზე რო გავემგზავრე. ქალის გარეშე ვაღიარებ, რომ კაცები ცუდად ვიქნებოდით ძალიან, მაგრამ აი უბრალოდ სხვანაირად მინდა რომ ახსნა ქალი, მაგრამ ეხლა შეიძლება უბრალოდ სიტყვები ესე სიტყვებით ვერ გადმოცე რას ნიშნავს ეხლა ჩემთვის ესე ქალი. დედა ჩემი არის ქალი, რომელიც ჩემთვის არის ნომერ პირველი ადამიანი, რომლის გარეშეც ალბათ საერთოდ არ ექნებოდა ჩემ ცხოვრებას აზრი. საყვარელი ადამიანი, საყვარელი ქალიც არის ისეთი ადამიანი, რომელთანაც შემი უნდა იცხოვრო მთელი ცხოვრება და მყავდეს ოჯახი, რომელიც უნდა გიყვარდეს შენ ოჯახთან და შენ შვილებთან და ყველასთან ერთად. უნდა ზრუნავდე, უვლიდე, უნდა ყავდეს სულ რაღაცნაირად ხელის გულზე ატარებდე. ან მეგობრებისთან არ ვიცი, ესე ვერ ახსნე რა, ქალი როგორ ახსნა არ ვიცი მეტი. ჩემს პროფესიაში ყველაზე მეტად მომწონს, რომ აი ცურვის ვარჯიშის დროს, ან დღეში მაგალითად ცურავ 15-დან 20 კილომეტრამდე, ხო, ეს ვარჯიშზე. არის 50 მეტრიანი ბასეინი და მიდიხარ წინ და უკან და საფიქრალი რაც გააკ, შეიძლება აი ყველაფერზე იფიქრო. ცურვაზე დრო გაქვს ძალიან ბევრი და შეიძლება რომ აი ყველაზე მეტად განტვირთო არა როგორც შემიძლია ხოლმე ცურვით ვინტვირთები. შემიძლია თვითონ სპორტულ ამბავში რაც მომწონს არის ის რომ ძალიან შრომისუნარიანი სპორტი არის და
შემთავზე ხარ მარტო დამოკიდებული, შეჯიბზე როცა გადიხარ შენი კონკურენტები გიდგან ან გვერდზე და შენ ხარ შენთავთან მარტო რჩები და მაგრამ ფიქრობ ყველა პატრიოტულად, სპორტულად თუ აი ყველანაირად, ყველა მხრივ ხარ შენთავზე დამოკიდებული, რომ შენ ბოლომდე გაიმარჯო და ბოლომდე მიაწვე ისე, რომ არავინ და არავინ არ გაუშვა შენ წინ და აი რაღაცა ეს მუხტი მაგრად მომწონს თვითონ ცურვაში რა, რომ აი რაღაცნაირი ჟილკა და აი ეგ რა, ნაპერწკალი. სისულელე, ყველაზე დიდი სისულელე არის ქუჩაში რა ესე ვიღაცები რომ მეკითხებიან, მე ვარ მოცურავე. აი ვიღაცები არიან, რომლებიც მეკითხებიან, შენ წყალბურთელი ხარ, წყალში მხტომელი ხარ და აი რაღაცებს რომ ვერან სხვავებენ მოცურავეს, წყალბურთელს, წყალში მხტომელს. მე ვარ მოცურავე და ანუ ამის შემდეგ იცოდეთ რომ ვარ მოცურავე და არა წყალბურთელი და არა წყალში მხტომელი. საქართველო არის ჩემთვის ყველაზე საყვარელი ადგილი, ჩემი სახლი არის ყველაზე საყვარელი ადგილი და ლოგინი. მაგრამ დენად აი ხა არ დავმალავ ამას, მაგრამ აი მე უბრალოდ 4 წელია წასული ვარ ქვეყნიდან, ვარჯიშობდი 1 წელი დუბაიში, 3 წელი ავსტრიაში და სულ მქონდა იმის ლტოლვა, რომ აი საქართველო მინდა მენატრება და ერთი კვირა მაინც ჩავიდე ჩემ ქვეყანაში, ქალაქში, რაღაც სახში მინდა რაღაცეები, მაგრამ აი ხა დიდი ხანი შემორჩი კიდე და აი ძალიან დამღლელი არის და მინდა და ვისურვებდი, რომ საქართველო ყოფილიყოს ყველაზე მაგარი ქვეყანა, ყველაზე მაგარი ადგილი და მინდა, რომ ძალიან მაგარი განვითარდეს როგორც მენტალურად, ასევე აი ინფრასტრუქტურულად და აი ტურისტულად და ვისურვებდი, რომ და ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ჩემი აზრით საქართველოს მთლიანად, რომ იყოს ევროპაში, არა მარტო ევროპაში, მთელ სოფლიოში ყველაზე მაგარი ქვეყანა. ამიტომ ეგ საქართველო არის ისევ ჩემთვის ყველაზე საყვარელი ადგილი. ოჯახი ჩემთვის ყველაზე საუკეთესო არის ესე და მეგობრები და მყავს ძაღლი კიდე უკვე 1 წლი ნახევრის, რომელიც არის ჩემი ახალი შენაძენი, რომელიც ალბათ არის ჩემი ცხოვრება, აი ახალი რაღაცაა ჩემ ცხოვრებაში და ერთადერთი არის, ანუ ეხარაზეც ვარ აი აი შერყეული ჩემ ძაღლზე, რომელიც აი არ შემიძლია მაგის გარეშე და ეხა მეტყოდი რომ ძაღლი არის ჩემთვის ეხა ძალიან მაგარი რაღაც მოვლენა ჩემ ცხოვრებაში. იმას განვიცდი რომ საქართველოში ძალიან ბევრი არაპროფესიონალი და სპორტში არა ზოგადად, სპორტში ზოგადად გარკვეული ადამიანები იღებენ გადაწყვეტილებებს სპორტში. იმართება რაღაცა არასწორად მიდის ცურვაზე, არ მაქვს ზოგადად სპორტზეც მაქვს ლაპარაკი, სპორტსმენების აღზრდაც თვითონ ანუ გზაზე დაყენებაც, მენეჯმენტიც თუ ასე თუ ისე, ანუ რაღაცნაირად არ მომწონს ეს ყველაფერი. და ძალიან დიდი სიამოვნებით შევცვლიდი ძალიან ბევრ ვიღაცას და ძალიან ბევრ რაღაცას რა, ესე რომ უფრო კარგად და უფრო მაგრა წასულიყოს, იმიტომ რომ ჩემი აზრით სპორტი არის ქვეყნისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა, იმიტომ რომ ყველა წარმატებულ სპორტსმენს გააქვს ქვეყნის სახელი გარეთ, იბრძვის იმისთვის, რომ ქვეყანა წარმატებით წარადგინოს სხვა ქვეყანაში, გააცნოს მთელ მსოფლიოს. ამისთვის ანუ შეიძლება ვიღაცამ ესე არ იცის, რომ რამხელა შრომა და რამხელა ფსიქოლოგიურად, რამხელა როგორ უნდა იყო მზად, რომ შენ ეს ყველაფერი ბოლომდე მიიყვანო და თან რამხელა პატრიოტიზმი ამოძრავებს თვითონ იმ სპორტსმენს, რომელიც ამისთვის აკეთებს რა ყველაფერს. ანუ ამის დაფასებას ვერ ხდება რა საქართველოში, რა ვერ აფასებს ხალხი და ისეთი ადამიანები ამ პოზიციას სპორტსმენისგან. ძალიან ბევრი რამის არ მჯერა, მაგრამ ისე არ ვიცი რა თქვა. არ ვიცი მჯერა თუ არა უცხო პლანეტელების, მაგრამ ალბათ მჯერა რომ არსებობენ. არ მჯერა. აი რაღაცნაირი როლში რო არიან ადამიანები, ეგეთი ადამიანების არ მჯერა რა. რაღაცებს რო თამაშობენ და ყალბი ხალხის არ მჯერა. ბოლოს ვიტირე, არ მახსოვს. ბოლოს ბავშვობაში ვიტირე. ან სიხარულის ცრემლები იყო, როცა ევროპის ახალგაზრდულ ევროპაზე ბრინჯაოს მედალი ავიღე. არც მახსოვს ტიროდი თუ არ ტიროდი, მაგრამ ისე თეიფორიაში ვიყავი, რომ მგონი ტიროდი თუ არ ვცდები. ყველაზე რთული პერიოდი მქონდა ეხა ცოტა ხნის წინ, რაღაცა შემემთხვა რიოს ოლიმპიადაზე გამგზავრების წინ სამწუხაროდ
რაღაცა ამ დოპინგ თემაზე და რაღაცები რომ შეეშალათ, ამიტომ დღეს კიდე მიდის ამის გავასაჩვირდა, ანუ კიდე მიდის ამის გამოძიება და სასამართლოები, იმიტომ რომ ჩემი სიმართლე ბოლომდე დავამტკიცო და ჩემთვის ყველაზე რთული არის თვითონ ამ საქმისთვის ამ საქმეზე ესე ზოგადად ლაპარაკი დღემდე ჩემთვის დამტკიმეულია, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრება, ანუ როგორც ვთქვი, ჩემი ცხოვრება არის და განუყოფელი ნაწილი არის ცხოვრება ჩემთვის და ისეთი ადამიანები ერეოდნენ და ერებიან დღემდე ჩემს ცხოვრებაში არ ყოფნისთვის, მე ეგრე ვფიქრობ, რომ ანუ ჩემთვის რთულია რომ საქართველოში აი თუნდაც სპორტულად და ესე მინდა რომ დავამტკიცო ყველას, რომ მე მართალი ვარ და მე არ მიმიღია არაფერი და ყოველთვის როგორც ვახსენე, სიმართლე მიყვარს და სამართლიანი ბრძოლა, სამართლიანი კონკურენცია არის ჩემთვის ნომერ პირველი. ძალიან საინტერესო შემთხვევა მქონდა ლონდონის ოლიმპიადაზე, ეს რაღაც მაღაზიაში შევედით მე და ჩემი ძმა და რაღაც მაღაზი ბარბერის მაღაზია იყო, რაღაც რაღაც ტანსაცმელს ვათვალიერებდით ესე და უცებ აი ესე გვერდზე გავიხედე ვიღაცა, ანუ რიქში რო ხარ რა და ჩემ წინაც ესე ვიღაცა ტიპი ათვალიერებდა, რაღაც არუჩკა იყო და უცებ გავხედე და ჯეკი ჩანი იყო რა. აა გავგიჟდით და ჩემი ძმა და რაღაც მაგ ფოტო გადავიღეთ და მაგრამ გაგვიხარდა ეგ ჯეკი ჩანი შეხვდა. კიდე ანუ რიოს მეთქი, ლონდონის ოლიმპიადაზე ძალიან ბევრი ეგეთი შეხვედრა მქონდა, მაგალითად ჯოკოვიჩთან, თუ გიგია ჩოგბურთელი, კობი ბრაიანთთან, ანუ რამდენიმე კიდე ესე მაიკლ ფელპსი, რომელიც ცურვაში და ალბათ სპორტში ყველა მიცის, ყველა ერთ-ერთი ყველაზე მაგარი სპორტსმენი, ოლიმპიელი, რომელსაც ერთ ოლიმპიადაზე 8 ოქროს მედალი აქვს გაგებული, მაგასთან ერთად მაგალითად ყოფილვარ და მილაპარაკია და ანუ ძალიან კარგი ურთიერთობა მქონი ამიწყია ესე. საქართველოსიც ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი კარგი ადამიანთან მქონია შეხვედრა, ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანთან მქონია შეხვედრა, მიყურ საინტერესო ადამიანებს რო ხვდები და აი რაღაც საინტერესო თემებზე რო გელაპარაკება ისეთი ადამიანები, რომლებიც აი არ წარმოგედგინა მაგალითად, რომ ეგეთი შეიძლებოდა ყოფილიყო და ძალიან გამხარებია რა. ოჯახი, ჩემი ყველასთვის ოჯახი ერთი და იგივე ალბათ, ეხა ყველა ეგრე იტყვის, ანუ ყველაზე მთავარი არის და ოჯახი არის შენი დაბადებაც, გაზრდაც, განვითარება, ყველა ფსიქოლოგიურად, ყველაფერი, ანუ ყველაზე მაგარი არის ოჯახი, როცა ყავს სრულად, როცა ყავს ოჯახში ძაღლი. თემიაზეთ ყველა ოჯახში უნდა იყოს ძაღლი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაცა არის, ძალიან მაგარად გაყვარებს თავსთან და განტვირთვაც და ყველაფერი ისეთი არის, თვითონ ძაღლისგანაც ისეთი სიყვარული მოდის, რომ შენ ციცვლები, მე საერთოდ ესე არ მიყვარდა ეს ძაღლებზე არ გვიჟდებოდი რა. ან აი ჩემმა ძაღლმა იმდენად გადამიტრიალა ტვინი და საერთოდ ფსიქოლოგია, რომ აი ქუჩაში ძაღლებს დავსდევდა რაღაც, აი საოცარი ხმით ველაპარაკები და რაღაც ფერები ხალხს გიჟი გონია, მაგრამ აი ოჯახი არის ყველაზე მაგარი რაღაცა, რაც შეიძლება ადამიანს კონდეს და ადამიანს გააჩნდეს, იმიტომ რომ ყველაფერი ოჯახიდან მოდის ჩემი აზრით და ყველაზე ბედნიერი მაშინ ხარ, როცა შენი ოჯახი არის კარგად, ბედნიერად, ჯანმრთელად და ყველაფერი კარგად მიდის, მაგ დროს არ ყველაზე ბედნიერი და სრულყოფილი. პირველი სიყვარული დიდი ხანი მიყვარდა ერთი გოგო, ცოტა ჩემზე უფროსი იყო და ის მიყვარდა რაღაც 3 წელი თუ 2 წელი. თან მეგობრობდი, დღემდე კარგი ურთიერთობა მაქვს ეს. ფიზიკური ტკივილი ესე არ მქონია, რაღაც ტრავმა მივიღე ერთხელ, მაგრამ ახლა ეს რაღაც სისულელე არის. მაგრამ ესე სულიერი ტრავმა, ესე რა გითხრათ, ახლა სულიერი ტრავმა ახლა მივიღე აი ამ ამბების გამო რა. რაც ჩემ ირგვლივ ტრიალებს რა. დღესდღეობით დღემდე მოდის და მოდის და ოღონდ ისე ვარ რა, ამ თემაზე ლაპარაკი დიდი თანხია მომნებს რა. ანუ რაღაცეების მცხვენია, რაღაცეების ანუ ხო ვცდილობ რომ არ მცხვენოდეს, მაგრამ აი არ ვიცი რა, ის მცხვენია ესე. ესე ვერ ვიხსენებ, ის მცხვენია, მაგრამ აი ინტერვიუებით რომ ხანდახან ძალიან ვიბნები ხოლმე და მცხვენია. არ ვიცი, ალბათ ყველაფერს ჩავიც, მაგრამ გადაობის პუნქტში ალბათ ჩავიც, მაგრამ კაბასაც ჩავიც. გადაობით. ტელეფონი, საფულე, ნუ მისამე რა და მესამე და მაქვს აი სუმიკეთი ესეთი რაღაცეები და ალბათ ესენი. ჩემი დილა იწყება დილის 6 საათზე. ვიღვიძებ დღემდე უკვე 10 წლიდან დილის 6 საათზე.
საუზმობ, ვემზადები და მივდივარ ბასეინზე სავარჯიშოდ. ეგრე იწყება ჩემი დილა. ბავშვობის მოგონებები, ანუ ესე ხა ერთი მოგონება, ანუ ძალიან ბევრი მოგონება მაქვს ბავშვობის, მაგრამ თვითონ ეს მოგონებები ძალიან მაგრამ მიყვარს რა, ანუ ჩემი ბავშვობის მეგობრები, ოჯახის წევრები, ესე რომ ვიკრიბებ, თუმცა რომ ვიხსენებ რაღაც მოგონებებს, ძალიან მაგრამ მიყვარს, თუნდაც ის პერიოდი, როდესაც აი შუქი არ იყო, გაზი არ იყო, ეს რო იხსენებ, ესე რაღაცა კაი გასახსენებელი არის, რა თქმა უნდა, აღარ ვისურვებდი ეგრე ცხოვრებას, მაგრამ რაღაც მოგონებები კაია რა, ესე რა, რომ იხსენებთ ბევრი და ამას მოისწარი, ამას მოისწარი და ჩემი მშობლები ძახდნენ, იმ დღეს ვიხსენებდით აი რაღაც იმას რა, აი ახალ წელს მაგალითად უშუქოდ შევხვდით ადრე ბავშვობაში რამდენჯერმე და მაგას ვიხსენებდი და არც ჯეროდათ რომ აი მე მაგას მოისწარი. არ გამიგია სხვათაშორის ესე ჭოლი გამაღიზიანებელი და არც, ანუ ესე არ ჭორავენ ჩემზე რა. კი ეხა მქონდა რა ეს დეპრესიაც და ყველაფერი, რთული პერიოდი. მეშინია მიწისძვრის. აი იმ ამბების მერე, ადრე რო იყო თუ გახსოვთ მიწისძვრა, იმ პერიოდის მერე მაგალითი შეიძლება მაგ და აი პატარა მიწისძვრაზეც ძალიან პანიკა მეწყება. ხასიათი, აი ხასიათი მაგ. კარგ ხასიათზე ვარ ძირითადად, სულ ვცდილობ რომ სულ პოზიტიური ვიყო. ვიყო რაღაც ადამიანების მიმართ კეთილად განწყობილი. რა ვიცი, ხა ეს რთული ხასიათებიც არ მაქვს. მე ეგრე ვფიქრობ. პროფესიული ჩვევა მაქვს, აი ესე რომ აი მაგუძარას გარეშე ვიღუძებ 6 საათზე. აი იმდენად მივეჩვიე, რომ ყოველ დღე 6 საათზე ვდგები, რომ ამ სანამ მაგუძარას დავაყენებ ხოლმე, აი არ მინდა დაყენება, ან თუ ვაყენებ, მაინც ვასწრებ და ვრთავ, რომ ჩემით ვიღვიძებ რა. კვირას ვარ ვარჯიშობ ხოლმე, ერთადერთ ვისვენ ხოლმე და კვირასაც 6-ზე მიღვიძება, მახსენდება, რომ არ მაქვს ვარჯიში და მე ისე ვიძინებ რა. ჩემზე ამბობენ, რომ ნაგრად სურავსო. არ ვიცი. მე ვიტან რაღაცას რომ აბრალებენ, მე ვიტან ტყუილს. ვერვიტან ისეთ ადამიანებს, რომლებიც აი სხვის ცხოვრებით არიან დაინტერესებულები, აი სხვის საქმეში სხვის ყოფენ სულ. აი რაღაცნაირი ძალით პროფესორი ადამიანები არ მიყვარს. აი რაღაცებს რომ აი გასწავლიან, ჭკუას რომ გარიგებენ ისეთ რაღაცეებზე, რასაც ანუ შენ უკვე იცი, რომ არ იცის მან არაფერი რა. მაგრამ მე მქონია ისეთ ადამიანებთან შეხება, მაგალითად რომლებიც მე ჩემ კარიერაში მარიგებდნენ ჭკუას რაღაც ისეთნაირად, რომ ანუ არანაირი არც გამოცდილება, არც განათლება და არც არაფერი არ ქონია მაგ საქმეში და ანუ რაღაც აი ეს არ მიყვარს რა, ეგეთი ის დამოკიდებულება რო აქვს თავის თავზე წარმოდგენა თუ რაღაც. საყვალი რეჟისორი არ მყავს. მაგრამ ანუ აი ესე ბევრი ფილმს უყურებ ესე და ძალიან ბევრი ფილმი მომწონს ესე. ბევრი რეჟისორი მომწონს რა ესე რა. მაგრამ ესე ვერ გამოვარჩევდი რა. თეატრში სამწუხაროდ ესე ხშირად არ დავდივარ. რადგან დაძანართული გრაფიკი მაქვს და სულ აი რაღაცნა ისეთი რეჟიმი მაქვს, რომ ვერ ვახერხებ, მაგრამ აი სახში თუ არ რაღაცა, ამიტომ ფილმებს უყურებ რა. არ უღალატებ საქართველოს. არ ანუ საქართველოს ნუ არ უღალატებ ფაქტია, ანუ არ გავაკეთებ კიდე. არ ვიცი ესე რაღაცა, ან მოფიქრდება ისეთი რა უნდა მითხრან, რომ რა ფული უნდა შემოთავაზონ ისეთი, რომ რაღაცა ისეთი რაღაც გავაკეთო რა. არ მგონია რომ ისეთი გავაკეთო, რაც ჩემ პრინციპებს და ჩემი ოჯახის პრინციპებს ეწინააღმდეგება. ქალად რო დაუპატებულიყავი, ანუ მაგარი ქალი ვიქნებოდი. ჯიგარი. არ ვიცი. ანუ ქალად რო დაუპატებულიყავი, ალბათ წარმოვიდგნა მე ხრა. არ ვიცი, ხა ქალაქში დაუბადებულიყავი. ვისწავლიდი ძალიან მაგრამ, იმიტომ რომ ძალიან მაგრამ მიყვარს ჭკვიანი ქალები და საინტერესო ქალები. და ვიქნებოდი ჭკვიანი გოგო. წინა ცხოვრებაში ვიყავი პოსეიდონი. ზღვის ღმერთი. და ეს სტატუსი მაქვს გაკეთებული მაგის გამო. ა მინდა რომ ეგ ყოფილიყავით, არ ვფიქრობდი. ალბათ გაოცდებიან თუ გაიგებენ რომ გოგოს ხელი დავარტყი, იმიტომ რომ აი არასას არ დავარტყა, არ ვიძალადებ ალბათ გოგოზე და ალბათ გაოცდებიან. ჯანსაღი ცხოვრების წესი აი ის არის, როდესაც შენ ცხოვრობს ანუ აი ჯანმრთელად,
ანუ მე არ ვიცახი იმას, რომ აი არ უნდა გაერთონ თუნდაც კლუბებში, არ უნდა ჭამონ სწორად ან რაღაცა. რა უბრალოდ ჯანს ეგ ცხოვრების წესი არის, რომ ჯან საღად ცხოვრობ, უბრალოდ კარგად ცხოვრობ. სწორად ყובהსი ძანო ხა სპორტსმენი როცა ხარ და სპორტულად ჯანსაღი ცხოვრების წესს ეწევი, ამ შემთხვევაში ხო ნუ რეჟიმში უნდა იცხოვრო, უნდა გქონდეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა შენ თავზე, უნდა ივარჯიშო ძალიან ბევრი და ძალიან დიდი შრომა გჭირდება ამისთვის. რა ჩვეულებრივი ადამიანი რომელიც ცხოვრობს უბრალოდ ჯანსაღი ცხოვრების წესით, იმანაც ალბათ სულ ტონუსში უნდა იყოს და სულ ისე უნდა იყოს, მხნედ უნდა იყოს და ჯამრთელად უნდა იყოს რა და არ უნდა ისეთი რამე არ უნდა გააკეთოს, რომელიც იცის, რომ დაუზიანებს ან ჯანმრთელობას, ან რაღაცა დღეს დაუკარგავს ისე უსაქმურად რა. ან აი ხა არ მიყვარს რა აი უსაქმურად უსაქმური ადამიანები რომ წვანან და თამერე წუწუნებენ, რომ აი რატო არის ესე ცხოვრება და რატო არის ისე რა. ისი გამოჯობესება მსურს. ძალიან ბევრი რაღაცის გამოჯობესება მსურს. მსურს, რომ ბევრად უფრო მონდომებული ვიყო, კიდე უფრო მონდომებული ვიყო ჩემ საქმეში, მინდა რომ ჩემი ისე არ ვიცი, ვერ ვიტყვი, ვერ ვალაგებ ახლა ესე წინადადებებს, რა მსურსო გამომჯობესო რა. ბევრ რაღაცას გამომჯობესებდი რა, განათლებას გამომჯობესებდი კიდე უფრო, მინდა რომ ცოტა უფრო აი მეტი ინფორმაცია მქონდეს კიდე ბევრ რაღაცაზე. ну, გამომჯობესებდი მაგას რა. თავს კომფორტულად გრძნობ წყალში. ну, აი, წყალში როცა ვარ, აი, ყველაზე კარგად თუ აი როცა მაგალითად ძალიან დაღლილი როცა ვარ, ხო? ანუ მე ან მინდა რომ აი წავედე ბასეინზე და აი პროსტა რა, ну, აი ესე ჩავჯდე წყალში და აი ვიბიჭყუმპალაო ჩემთვის თუნდაც და აი ვისვენებ და აი კარგად თუ წყალში, რომ სიამოვნებს როცა წყალთან მოკურთიერთობა და შეიძლება რამდენიმე კილომეტრი პროსტა უბრალოდ ისე გავცურო და აი ჩემ ფიქრებთან ესე ჩემ თავთან მარტო დავრჩე და აი ძალიან მაგარია რა. დროის მანქანა რომ მქონდეს, ალბათ მომავალშიც ვიმოგზაურებდი და აი ნახავდი აი როგორ განვითარდა ქვეყანა, სოფლიო და თუ იქნებოდა უკვე აი მართლა ხა ინასთან რომ იპოვათ რაღაცა პლანეტები, რომელიც ცხოვრება შეიძლება, თუ იქნებოდა ეგეთი რაღაცა როდესმე, რომ სხვა პლანეტებზეც იქნებოდა ცხოვრება და რაღაცა რეისები იქნებოდა დედამიწა, სხვა პლანეტა რაღაცა და ეგეთი რაღაცები და მინდა რომ კიდე ძალიან ძველ დროში დაუბრუნდებოდი და აი რაღაცებს გავაკეთებდი, რომ აი ვასწავლეთ ხალხს, რომ აი ესეთ რაღაცები იქნება, პროსტა მე შეიძლება დავეწვიან რაღაცა, ჩამოვეხრციან რაღაცეებისგან. დილა, აი დილა მიყვარს, აი ძალიან, იმიტომ რომ აი რო გააჩნია დილას თუ დავიწყებ კარგად, მთელი დღე კარგად ვარ. აი დილა თუ რაღაცნაირად აი ესე ჩავაგდე და რაღაც ცუდად დავიწყე, მთელი დღე ისე ვარ. ამიტომ დილაზე არის ჩემი თქმა ყოველთვის დამოკიდებული, იმიტომ რომ აი დილიდან თუ კარგად ვარ, მთელი დღე კარგად ვარ რა. ჩემი მიზანი არის ოლიმპიური ჩემპიონობა, საქართველოს სახელის მაქსიმალურად გატანა მსოფლიოში, რომ ვასახელო პატრიოტულად და აი ყველანაირად, მინდა რომ საქართველო ყველამ გაიცნოს, რომ მაგარი ქვეყანა არის და რაღაცას ბანძი წარმოდგენები აღარ კონდეს ვიღაცებს, რა რაღაცა მომპარავი გერმანიაში სულ რაღაცა საშნელი სახელი გვაქვს თუ რაღაცა ხო იძახიან. ავსტრიაში სწავლობდი, ვცურავდი და იქაც რაღაცნაირად აი სულ ძალიან ბევრი მქონია კონფლიქტი მომსვლია რამდენიმე ავსტრიელთან, რაღაცა კამათი მომსვლია, რა აი რაღაც საქართველოზე რაღაც ისე უთქვია და აი არ მიყვარს ოცა საქართველოს ცუდად ახასიათებენ და ან მინდა რომ შევცვალო აი რაღაცა ყველასთვის ფსიქოლოგიაში და მენტალობაში, რომ აი მაგარია ქართველები მაგრები ვართ. ფასებ ადამიანში აი რამ ლაღი როცა არის ადამიანი გახსნილი რო არის თან ადამიანი, მაგას ვაფასებ. ვაფასებ ჭკვიან ადამიანებს, საინტერესო არის ძალიან ჩვენთვის ყველა ჭკვიანი ადამიანი, უთო რაღაცნაირად კარგი ინფორმაციებს იღებ საუბრის დროს. რაღაც უფრო ინტერესი, უფრო საინტერესოები არიან ურთიერთობაშიც და განათლებას ვაფასებ. ანუ განათლება შეიძლება განათლებული ადამიანი იყოს ვიღაცა, მაგრამ ჩემთვის საინტერესო არ იყოს რა, მაგრამ შეიძლება იყოს ვიღაცა აი ცოტა უფრო
ესეთი რა, განვითარებული სხვა მხრივ, რომელმაც შეიძლება ბევრად უფრო დამაინტერესოს, ვიდრე განათლებულმა ადამიანმა რა. ანუ აი სიმართლე ხა ის ძალიან განათლებული ადამიანებიც ესე რა, თან რა აფიშირებენ თავის განათლებას არ მიყვარს რა. ანუ აი უფრო საინტერესო ადამიანები უფრო იმას მშვენიერ ვაფასებს საინტერესო ადამიანებს. წარმატება დაიწყო 2011 წელს საქართველოს ჩემპიონატზე, რო გავხდი საქართველოს ჩემპიონი პირველად. Ну, რაღაც ყველაზე მეტი ქულა ავიღე და გამგზავრე მსოფლიო ჩემპიონატზე შანხაიში. პირველი შეჯიბრი იყო ჩემთვის საქართველოს ჩემპიონატის მეორე. რომელიც აი რაღაც აი ამხელა ბასეინიდან, აი უზნაი რაღაც საშნელი ბასეინიდან გავშევედი რაღაც აი როგორ დარბაში, იცი რა, აი ბასეინი და აი რაღაც 15000 კაციანი ტრიბუნა და თან აი მომსახურე პერსონალი როგორ დაგსდევს კუჩი და სისუფთავე და თვითონ სპორტსმენები, აი სოფლიო დონის სპორტსმენები, აი გვერდზე ჩამიარეს, ჩამომიარეს ბილიგზე ერთად ვიცურავეთ და აი რაღაცა შოკი იყო ჩემთვის და ძალიან მაგარი იყო რა, წარმატებული, აი წარმატებები დაიწყო მაგედან შანხაიში, ორი საქართველოს რეკორდი მოხსენი ორ დისტანციაში, მე მაგედან კიდე რაღაც მე უკვე რაღაც ორ შეჯიბრზე წავედი, სადაც ლიცენზია გავაკეთე და 2012-ში უკვე წავედი რიოს ოლიმპიადაზე და 2012 წელსვე ახალგაზრდული ბრინჯაოს მედალი ავიღე ბელგიაში, ანტვერპენში და ეგ იყო ყველაზე წარმატებული ორი წელი ჩემ ცხოვრებაში. მინდა რომ დამიმახსოვრო როგორც პატრიოტი, როგორც მაგარი სპორტსმენი, როგორც სამართლიანი ადამიანი და აი ისეთი, რომელსაც თავის მეგობრებისთვის და ოჯახისთვის და ქვეყნისთვის კარგი, მაგრამ კარგის მეტი არაფერი არ უნდა რა, მართლა იკრიბა.